სალამი მოგესალმებით, ვაგრძელებთ ჯონ მაკარტურის საუბრების ქართულ ენაზე ატვირთვას. ეს არის ბიბლიური კითხვები და პასუხები. ჩვენ გადავედით ახალ 33 ნაწილზე, რომელიც გაყოფილია A და B-თ და ჩაწერილი იქნა ეს 1985 წლის 5 ოქტომბერს. შემდეგ კითხვა არის ძალიან ინფორმატიული, მაგრამ მე მგონი საინტერესო თქვენთვის, იმიტომ რომ ქარიზმატული მოძრაობა თქვენთანაც ძალიან გააქტიურებულია 50-იანელობის ეკლესია ფართოვდება საქართველოში, როგორც ადრე იეღოველების ეს ფენომენი იყო და გავრცელდა იეღოველობა, ეხლა 50-იანელები ოლეგ ხუბაშვილის თამადობით იზრდებიან ყოველ შემთხვევაში ესე ფორმალურად და ადამიანებსაც გონიათ რომ ეს არის ქრისტიანული დაუშვათ პროტესტანტული ეკლესია, ხო? გარკვეულწილად შეიძლება არის, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ საშიშროება სად არის და რაში მდგომარეობს, ხო? და არაერთხელ გვილაპარაკი ამის შესახებ. ბატონ ჯონი ძალიან აქტუალურად არის ამ საკითხებში ჩაბმული, უკვე მოყოლებული თავისი მოღვაწეობის დასაწყისიდან, წიგნიც მიუძღვნა ქარიზმატულ, რა ქვია, აღმავლობას ამერიკაში, სოფლიოშიც, რომ მიდიოდა და რითი იყო გამოწვეული, ასე რომ კითხვების დამსმელებიც ხშირ შემთხვევაში შეცდომაში არიან შეყვანილები, იმ გაგებით რომ არ უნდათ რომ შევიდნენ შეცდომაში, რომ გაარკვიონ ვინ არის და რომელს შეიძლება ადამიანს რომ მოусმინონ და არაერიოთ გონება და არ დაშორდნენ სახარებას. და ერთ-ერთი პიროვნება ესეთი არის, ძალიან აქტუალური, მე არ ვიცნობდი და ჩავიხედე, ჯონ უიმბერი, გარდაცვლილია 97 წელს, 60 წელს გარდაიცვალა, ძალიან პოპულარული ყოფილა ეთყობა თავის დროზე ლოს-ანჯელესში, კალიფორნიაში და შეიძლება ამერიკაშიც და მათ აინტერესებთ უკვე ბატონი ჯონის შეხედულება ამ პიროვნებაზე. შეიძლება თუ არა რომ მას უწოდოთ, ესე თქვათ, ძმა თუ ის არის ცრუ წინასწარმეტყველი, ან ყალბი წინასწარმეტყველი. და ეს ძალიან გრძნობიარე კითხვა არის. სხვათა შორის მე გითხარით ადრეც რომ ჯონ პაიპერი მაგალითად რომელიც არის ქარიზმატი, ერთ-ერთი ძალიან ცნობილი თეოლოგი და პასტორი, მას ძმას უწოდებს ჯონ მაკარტური და მათი განსხვავება შეიძლება იყოს რაღაცა განკურნებებში, ან რაღაცა შეიძლება უფრო განკურნებების სასწაულები არ ამგონია ჯონ პაიპერს სწამდეს, მაგრამ განკურნებების მქონი უფრო ჯერა, ლოცვით და იმითი და შეიძლება ამაში იყოს და ენებზე საუბარი, შეიძლება კიდე ეს იყოს მათი განმასხვავებელი, მაგრამ ძირითად საკითხში, რომ გადამრჩენელი სახარება, სულის სახსნელი სახარება არ მახინჯდება მის მიერ, აქედან უკვე ეს ძმად ითვლება მისთვის და ერთადაც დაჯდნენ პანელზე, ერთადაც უსაუბრიათ, იქითაც უსტუმრებია ჯონს, მე მგონი ილინოისშია თუ სად არის აღარ მახსოვს, აიოვაში ახლა ჯონ პაიპერი, სად არის მისი ეკლესია და ნამდვილად ვიცი რომ ჯონ მაკარტურს ესტუმრა წყებსების კონფერენციაზე. მე მგონი რამოდენიმე წლის უკან იყო, თუ არ ვცდები, მათი შეხვედრა და დაადასტურეს დემონსტრაციულად მათი ახლო ურთიერთობა, როგორც რობერტ სპროულთან, მას დიდი მეგობრობა აკავშირდებოდა და ის მიიჩნევს ჩაკ სვინდელზე აღარაფერს აღავლაპარაკობ, რომელსაც ახლაც ახსენებს ეს პიროვნება, რომელსაც ქვია ჯონ რუფუსი ჰარვი. ესე იგი რუფუს ჰარვი ქვია. გამარჯობა ჯონ, მოგესალმებით, მე მქვია რუფუს ჰარვი და მე მაქვს ორი კითხვა და მე გავყავი ეს კითხვები, იმიტომ რომ ერთმანეთთან არ იყო კავშირში და ის ასე იწყებს ამ კითხვის ფორმულირებას. დილით, როდესაც მუშაობდი და ვისმენდი ჩემს რა ქვია რადიოს, ჩაკ სვინდელსა და ჯონ მაკარტურს თქვენ შორის იყო შუაში პასტორი სახელად ჯონ უიმბერი. და მე ხშირად ვაწყდები ხოლმე მის საუბრებს, როცა რადიოში მიყოლებით ვისმენ ქადაგებებს. და ხშირ შემთხვევაში მე ვთიშა ხოლმე მის პროგრამას. იმიტომ რომ მე განვიცდი და მაინტერესებს ცოტა ვიბნევი კიდევაც წმინდა წერილთან მიმართებაში, კონტექსტთან მიმართებაში, როცა მე არ ვისმენ იმას, რასაც ვისმენ თქვენგან და ჩაკ სვინდელისაგან. ბოლო რამდენი დღეა ის კითხულობს მაგალითად ისტორიებს იმის შესახებ თუ როგორ განდევნა დემონები, ეშმაკებს როგორ დევნის ქრისტიანებისაგან სავარაუდოდ. ჩემი შეკითხვაა თქვენთან, თვლით თუ არა პასტორ ჯონ უიმბერს ქარიზმატულ ძმად, რომელსაც ჩვენგან განსხვავებული ხედვა აქვს წმინდა წერილებზე. თუ თვლით მას პირიქით ცრუ მასწავლებლად, როგორიც ეს ნახსენებია პირველი ტიმოთეს წიგნში. რომელსაც ჩვენ გავდივართ ახლა თქვენთან ერთად და ჯონ მაკარტური პასუხობს მას ამ კითხვაზე. დიახ, კარგი კითხვაა, რუფუს, დიდი მადლობა. მე ვიტყოდი ჩემი აზრით, შემიძლია ამის გამოყოფა და როდესაც მე ვსაუბრობ ცრუ მასწავლებლებზე, ცრუ წინასწარმეტყველებზე, ხომ, რასაც თქვენ ახსენეთ ტიმოთეს წიგნში, მე ჩვეულებრივ ხედავ უმაგშევას ისეთი ადამიანები,
ვინც ამახინჯებენ სახარებას, რომელიც არის მხსნელი სახარება, ძირითადი არსი სახარების. და თუ ამას დამახინჯება აქვს, ესე იგი ეს პიროვნება ჩაითვლება ცრუ მასწავლებლად და ცრუ წინასწარმეტყველად. როდესაც ეს პიროვნება არ არის თანმიმდევრული იმ ჭეშმარიტებაში, რომელიც გადმოცემული ახალ აღთქმის ტექსტში. სულ მცირე პატარა ტესტი ცრუ მასწავლებლის და ცრუ წინასწარმეტყველების ეს არის. ის, ვინც დაგაშორებთ იმ ჭეშმარიტებისაგან, რომელიც არის ჩვენი სულის გადამრჩენელი. თუ ამას გაშორებთ, ესე იგი ის ჩაითვლება ცრუ მასწავლებლად, ცრუ წინასწარმეტყველად. ასე რომ ტექნიკური გაგებით მე ვერ დავინახავდი ჯონ უიმბერს, როგორც ცრუ მასწავლებელს და ცრუ წინასწარმეტყველს. რომ ის რაღაცნაირად არტიკულირებდეს, ან ამახინჯებდეს ქრისტეს მხსნელ სახარებას. ის არ წარმოაჩენს სხვა განსხვავებულ სახარებას, რასაც აკეთებენ იეჰოველები, მორმონები და ასე შემდეგ და ასევე შეიძლება კიდევ სხვა ვიღაცა კეთილდღეობის სახარების მეტყველი ქარიზმატი ლიდერები. კენ კუპედლენდი, ბენი ჰინი და ასე შემდეგ. მაგრამ ამავე დროს იქიდან მოყოლებული მე უნდა აღვნიშნო, რომ ის წარმოაჩენს ისეთ ნიუანსებს და რაღაცებს, რაც ჭეშმარიტებას არ შეესაბამება და სიმართლე არ არის. მაგალითად, ის ვიცი რომ ასწავლის კურსი მიყავს ფიულერის სემინარიაში და სხვათა შორის ეს ძალიან საინტერესო ფენომენია, რომ ფიულერის სემინარია უფრო და უფრო მიიწევს და უკვე მსგავსება ქარიზმატულ თეოლოგიას. როცა შენ იწყებ უკვე წმინდა წერილის ავტორიტეტის და მისი უცდომლობის ეჭვის ქვეშ დაყენებას, შენ აუცილებლად იცოდეთ, რომ ლიბერალიზმის ვაკუუმში მოხვდები. და ასევე აღმოჩნდები არარეალურ სულიერ რეალობაში. შენი სულიერი რეალობა მხოლოდ გრძნობებისა და ემოციების ფარგლებში იკეტება და იფარგლება ამითი. მათ უკვე ორი რამე გააკეთეს. ამ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში. პირველი, მათ დაიქირავეს კათოლიკე მღვდელი, ეს არის პროტესტანტული სემინარია, ძალიან ცნობილი ფულერის სემინარია. და რომელსაც აქვს დოქტორის ხარისხი კათოლიკური უნივერსიტეტიდან, რათა ის მოსულიყო და ესწავლებინა სტუდენტებისათვის თუ რა არის სულიერება. რათა წაიყვანონ ეს სტუდენტები ზოგჯერ ტურისტული იმითი მონასტრებში, რათა მათ ნახონ თუ რა არის სულიერება. მეორე, რაც მათ გააკეთეს, ეს არის ქარიზმატული გავლენის შემოტანა. და ისინი გარკვეული გაგებით ჩასვეს გრძნობები ამ ბუნდოვან თეოლოგიაში, რომელთაც ისინი ხელმძღვანელობენ. და უიმბერი ეს იყო ის ადამიანი, რომელმაც დაიწყო ამ კურსის სწავლება, სახელწოდებით MC501. ქრისტიანი ლაიმფა და ჟურნალი ქრისტიან ჰერალდმა დაახლოებით 2-3 წლის წინ გამოაქვეყნა სპეციალური სტატია, რომელშიც ის ადამიანებს ასწავლიდა თუ როგორ უნდა განკურნოს სხვები, როგორ განდევნონ ეშმაკების სხვებისაგან. რომ თითქოს და ის ხედავს ციდან გამომავალ ცეცხლოვან ენებს და იმ დიდ ხმალს, რომლითაც ის ადამიანებს თავში არტყავს და კურნავს ასე შემდეგ. ასე რომ ის ჭეშმარიტად მთლიანად ქარიზმატულია თავისი თეოლოგიით. რა თქმა უნდა, მას აქვს ძალიან თბილი პიროვნება, კეთილგანწყობილი და მე ვარ კეთილგანწყობილი ამ პიროვნების მიმართ, რომელიც ჩემი აზრით განსხვავდება ბევრი სხვა ქარიზმატული ლიდერებისაგან. ასევე მაქს მე ვხედავ მის ცხოვრებაში არის გარკვეული ბალანსი და ცხოვრების სტილი, ესეთი მოკრძალებული, რომელიც განასხვავებს ასევე მას იმ ზოგიერთი სხვა ლიდერებისაგან, რომლებიც მილიონრები არიან და ფუფუნებაში ცხოვრობენ. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის ძირითადად ცდება ბიბლიური ინტერპრეტაციის თვალსაზრისით. მაგალითად, მე ერთ დღეს მოვისმინე, როდესაც ის საუბრობდა და ძალიან ბევრი მკითხა კიდევაც ამის შესახებ. მანქანაში ვიჯექი და კინაღა მანქანის სავარდლიდან გადმოვარდი. როდესაც სასწაულებზე თქვენ ლაპარაკობთო, მან ახსენა ეს მისი ციტირება მის სიტყვების. იონეს სახარება ჩვენ არ გამოგვადგება ამაშიო. ეს არის პირდაპირ რაც მან თქვა. თქვენ არ შეგიძლიათ გამოიყენოთ იონეს სახარება ამ საკითხთან დაკავშირებითო. არადა იონეს მთელი სახარება არის სასწაულების ერთი გრძელი სერია, რომელიც ამტკიცებს, რომ გასვოთ ხო იონეს 20:31 რას ამბობს, რომ იესო არის ქრისტე. ასე რომ
ასეთი რამ მართლაც ძალიან ტრაგიკულია. მის პიროვნებას აქვს გარკვეული ქარიზმა, მიმზიდველობა, ასე რომ თქვენ უნდა კარგად იცოდეთ მისი თეოლოგია თუ რას გულისხმობს ის სულის ნიჭებში. თქვენ უნდა იცოდეთ მისი ეს სულიერი ცხოვრების ონტოლოგია, რომელიც არ შეესაბამება წმინდა წელს. მე არ ვიცი, როგორ შეუძლიათ ადამიანებს თქვან საკუთარ თავზე, როგორ აიღონ ეს უფლება, რომ მათ შეუძლიათ ეშმაკების განდევნა და განკურნება ადამიანების. სინამდვილეში, როცა მათ ეს არ შეუძლიათ. მათ რომ ეს შეეძლოთ. წარმოიდგინეთ, ეგ ისინი მაშინ დღე და ღამე სამატყოფოში უნდა იყვნენ და ამით უნდა იყვნენ დაკავებულები. ასე რომ, როგორც ჩანს, ისინი ყოველთვის პოულობენ გამოსავალს, როდესაც ამ კითხვებს დაუსვავთ თავის დასაძვრელად. ასე რომ თქვენ, ჩემი რჩევა უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, როდესაც უსვეთ ასეთ პიროვნებებს. მადლობა ჯონ პასუხისათვის.